ჩემი პარლამენტში შეცვლის შემთხვევაში ჩვენ 22 კანონ პროექტით შევალ. დიასახლის ინსტიტუტი ქალბატონი, რომელსაც არ მიუწევია საპენსიო ასაკისთვის, ზის სახლში უვლის ოჯახს და არანაირი სოციალური გადაცვლა ხელფასზე არ გააჩნია. ასევე შემოღებული იქნება მარტოხელა ხანდაზმულთა სოციალური და სამართლებრივი დაცვის ინსტიტუტი. სამართლიანობის აღდგენის მიზნით შექმნათ სიმართლის დამდგენი კომისია, რომელიც არა მარტო 9 წლიანი სააკაშვილის რეჟიმის დროს მომხდარ დანაშაულებას, არამედ ქუჩში და დღემდე მოყოლებულ ყველა პოლიტიკურ თუ ადამიანის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულებას გამოიძიებს და დადებს. ასევე ჩვენ შემოღებული გვექნება კანონპროექტს ამზადოთ, 3 კანონპროექტი მზადდება და ერთ-ერთი ძირითადი ამდგან იქნება მიწის უცხოელებზე გაყიდვის, ასე ვთქვათ, აკრძალვა და მათი კონტროლი.